მოემზადე მომავლისთვის. მოემზადე დასაქმებისთვის. სამოტივაციო წერილის მომზადება. ზოგი დამსაქმებლისთვის გააწყვეტილების მისაღებად რეზიუმე საკმარისი არ არის და მასთან ერთად სამოტივაციო წერილის გაგზავნასაც ითხოვს. ხშირად მას მეტ ყურადღებასაც უთმობენ, ამიტომ ყოველთვის კარგად დააკვირდით დამსაქმებლის მოთხოვნებს და წარსადგენი დოკუმენტაციის ჩამონათვალს. და მაინც, რა არის სამოტივაციო წერილი? მარტივად რომ თქვათ, სამოტივაციო წერილში ნათლად და დამაჯერებლად ვამბობთ, რატომ დავინტერესდით ამ ვაკანსიით და რატომ უნდა აგვირჩიონ ჩვენ. როგორც რეზიუმეს შემთხვევაში, აქაც არსებობს რამდენიმე წესი, რომლის დაცვაც ეფექტური სამოტივაციო წერილის დაწერაში დაგვეხმარება. პირველ რიგში, უნდა გვახსოვდეს, რომ სამოტივაციო წერილი გვაძლევს შესაძლებლობას ვაჩვენოთ დამსაქმებლად ჩვენი უნარები, მაგრამ ცხადია იმავეს დაწერას, რაც რეზიუმეში უკვე დავწერეთ, აზრი არ აქვს. ამიტომ სამოტივაციო წერილი უნდა გამოვიყენოთ იმ უნარებისა და გამოცდილების უფრო ცვლად აღსაწერად, რაც რეზიუმეში მოკლედ აღნიშნეთ და ეს ყველაფერი გავამყაროთ კონკრეტული მაგალითებით. სამოტივაციო წერილით უნდა ვაჩვენოთ, თუ რა კავშირია ჩვენ დამსაქმებელსა და მის მიერ გამოცხადებულ ვაკანსიას შორის და რატომ ვარ ჩვენ შესაბამისი კანდიდატი. როგორც რეზიუმეს შემთხვევაში, ეფექტური სამოტივაციო წერილის მომზადებაში ვაკანსიის კარგად გაცნობა, მოვალეობების გააზრება და დამსაქმებლის შესახებ დამატებითი ინფორმაციის მოძიება დაგვეხმარება. ამ ყველაფერზე დაყრდნობით უნდა უპასუხოთ შემდეგ შეკითხვებს. რატომ მინდა ამ კომპანიაში მუშაობა? რატომ ვარ მე შესაბამისი კანდიდატი? და მხოლოდ ამის შემდეგ ვიწყებთ სამოტივაციო წერილის წერას. როგორ დავწეროთ სამოტივაციო წერილი? სამოტივაციო წერილის შემთხვევაშიც დასაწყისშივე უნდა დავწეროთ ჩვენი სახელი და საკონტაქტო ინფორმაცია. აქვე უნდა მიუთითოთ ვაკანტური პოზიციის დასახელება და დამსაქმებელი. გირჩევთ, რომ დაიწყოთ წერილი მიმართვით. სამოტივაციო წერილის სტრუქტურა შეგვიძლია სამ ძირითად ნაწილად დავყოთ. პირველი პარაგრაფი. პირველ რიგში ჩვენი თავი უნდა წარმოადგინოთ და ავხსნათ, თუ რატომ დავინტერესდით ამ პოზიციით, რატომ არის ჩვენთვის ეს საქმე და კონკრეტულად კომპანია თუ ორგანიზაცია, სადაც დასაქმება ქსურს საინტერესო. აქ ერთმანეთთან უნდა დავაკავშიროთ ჩვენი მოტივაცია და ვაკანსიით გათვალისწინებული კონკრეტული მოვალეობები. მაგალითად, ჩემთვის მნიშვნელოვანი და საინტერესოა საქართველოს ისტორიული ადგილების სხვა ქვეყნის წარმომადგენლებისთვის გაცნობა და ხშირად ვმოგზაურობ საქართველოში უცხოელ სტუმრებთან ერთად. სწორედ ამიტომ დავინტერესდი ტურისტული გიდის პოზიციით თქვენს კომპანიაში, რომელიც ტურისტებს მსოფლიოს 9 სხვადასხვა ქვეყნიდან მასპინძლობს. მეორე პარაგრაფი. შემდეგ უფრო ვაკონკრეტებთ, რამდენად გვაქვს ყველა საჭირო უნარჩვევა, რაც კონკრეტული სამუშაოს შესრულებაში დაგვეხმარება და ამას გამოცდილებით ვამყარებთ. მაგალითად, შეგვიძლია დავწეროთ. რეგიონის ისტორიულ მუზეუმში მოხალისედ მუშაობისას მივეჩვია რთული, კომპლექსური ინფორმაციის მარტივად და სახალისოდ, უცხო ენაზე მოყოლას. ამის გამო წლის მოხალისედაც კი დამასახელის. მესამე პარაგრაფი. ბოლოს ყველაფერი უნდა შევაჯამოთ და კიდევ ერთხელ გავუსვათ ხაზი, რატომ ვარ შესაბამისი კანდიდატი და რა სარგებელს მოუტანთ დამსაქმებელს თუ სამსახურში აგვიყვანს. მაგალითად, ვფიქრობ, ჩემი გამოცდილება, მარტივი კომუნიკაციის უნარი, უცხო ენის საუკეთესო ცოდნა და მაღალი მოტივაცია დადებითად აისახება კომპანიის განვითარებასა და პროგრესს. როგორც დასაწყისში, ისე დასასრულს, დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ შთაბეჭდილებას მოახდენ დამსაქმებელზე. ამიტომ წერილის ბოლოს ხაზი უნდა გაუსვათ ჩვენს კეთილგანწყობას, მაგალითად, მადლობა, რომ დრო დამითმეთ, პატივისცემით და თქვენი სახელი. სანამ სამოტივაციო წერილს დამსაქმებელთან გავგზავნით, უნდა გადავხედოთ და დავრწმუნდეთ, რომ პროფესიონალურად გამოიყურება. რეზიუმესთან თანხვედრაშია, პარაგრაფები გამოყოფილია ერთმანეთისგან, აქვს სტრუქტურა და შესაბამისი ფორმატი და ტექსტში არ არის გრამატიკული ან ორთოგრაფიული შეცდომები. ბოლოს კი გაგზავნამდე, ყოველთვის კარგია, თუ სამოტივაციო წერილს წავაკითხებთ მეგობარს, ოჯახის წევრს, მასწავლებელს ან მენტორს. უცხო თვალით წაკითხული ტექსტი და კომპეტენტური შენიშვნები მის დახვეწასა და სრულყოფაში დაგვეხმარება.